მასპინძელი იქნება. ამასობაში განახლდა შეხვედრამდე რიჩარდ ფილაუს და ორი კლა საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ გუნდიც ჩვენაკვა და ახლა ისე უმივეძალებით. ალბათ თავდამსხმელები არიან გუნდის საქმეში. Ak ti oči nomeri še moji konec, to si sada da igoč ka nomeri onda igoč, da ak čubija, da čubija, da iči tamaši igo, ak je čubija. Ak ma onda ihla Kanadas, ma onda iškubos, hokej smo tamaši, hokej sam šo bova buda bodoš. Agram rak, co ta skvatavi s cesevi, ak ikro tamaši ar gambog dis, mere tamaši onda ario, kamar to krivi da, tu on krivši ađobe me dobis, mere še ileba tamaši da cmovi. Ისე ამათ რა თქმა უნდა სუყელას ეზოში ხოკეი ნათამაშები ექნება. ყოველ შემთხვევაში იმ წესები სხვა ოფისები მიგადმოვით და იმიტომ რომ არამგონიერო ჩხუბში გაგზა გაგზავნენ და შეგვაშინონ ასე რომ უეცდებიან კანადელები ჯობია ითამაშონ რაგბი ის გამართული რაგბი რომლის ეპიზოდები დღეს მათ გვიჩვენეს პირველ ტაიმში და მეორე ტაიმშიც მართალია.